მაზარისთვის თქვა დაგვირეკო ტელეფონის ნომერზე 317-99-4 შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. Алло! გამარჯობა, გისმენთ. ეთერში ვარ? კი ბატონო, ეთერში ვარ. ხო, რა ხდება? ხოლე ვერ გევიდე. საპირველ აპრილო აქციას გეგმავს. გადაცემა ყოველდღიური არის. გადაცემეთ, კაცო. ნაპატიეთ. საპირველ აპრილო აქციას გეგმავს, გადაცემა ყოველდღიური. არმე უკაცრავად ამ დროისთვის ინტერნეტ შედეგებს მოგახსენებთ. გამოკითხულთა 62% აპირებს მიიღოს მონაწილეობა საპირველ აპრილო აქციაზე.